სამოვროში. ო, ძალიან სამწუხაროა. ედის მოკითხვას გადავცემ. მართლა, იმედი მაქვს ნიუ-იორკში კარგ დროს გაატარებთ. დიდებული ქალაქია. ვიცი, გმადლობთ ღამენებისა. ბუთხარი და მილი დავდე. ოი ბიჭო, მე თვითონვე არ გავიფუჭე საქმე. სახვალიოდ უნდა დამებარებინა. კოქტეილს მაინც დავლევდით. თავი მეათე. ჯერ ისევ ადრე იყო. დანამდვილებით ვერ ვიტყვი რა დრო იქნებოდა, მაგრამ ძალიან გვიან არ უნდა ყოფილიყო. ჭირის დღესავით მძულს დაწოლა, როცა დაღლილობა სულაც არ გრძნობ. ასე რომ ჩემოდნები გავხსენი, სუფთა პერანგი ამოვიღე, მერე სააბაზანოში შევედი, დავიბანე და პერანგი გამოვიცვალე. ვიფიქრე დაბლა ჩავალდავ, ნახავ ერთი იისფერ დარბაზში რა ხდება მეთქი. სასტუმროში ღამის კლუბი ჰქონდათ მოწყობილი. იისფერ დარბას ეძახდნენ. პერანგს რომ ვიცვლიდი, გავიფიქრე რა იქნება ჩემს პატარა დას, ფიბის დაურეკო მეთქი. ძალიან მომინდა მას თალაპარაკი. ჭკვიანი გოგო იყო. ყველაფერს გაგიგებდა. მაგრამ დარეკვა არ შეიძლებოდა, რადგან ჯერ სულ პატარა იყო და ალბათ ეძინა ტელეფონთან ვინმე უშვებდა. თუ დედა ან მამა მოვიდა ტელეფონთან, მაშინვე დავუკიდებ მეთქი, მაგრამ მაინც არ შეიძლებოდა. მიხვდებოდნენ, რომ მე ვიყავი. დედა ჩემს რას გამოაპარებ. დიდი ფსიქოლოგია. ისე ძალიან გულით კი მომინდა ფიბისთან ცოტა ხნით ლაკლაკი. უნდა ნახოთ რა გოგოა. თქვენ სიცოცხლეში არ გეყოლებათ ნანახი იმისთანა ლამაზი და ჭკვიანი ბავშვი. ნამდვილი ჭკუის კოლოფია. რაც სკოლაში შევიდა, სულ ხუთებს იღებს. მართალი თუ გინდათ, მთელ ოჯახში ერთი მე გამოვედი შტერი. ჩემი ძმა დბხომ წერალია და ყველაფერი. მეორე ძმა ელი, მომიკვდა მეთქი რომ გითხარით, პირდაპირ ჭინკა იყო. ერთი მე გამოვედი შტერი, მაგრამ ნეტა ფიბი განახათ. თმა ელისა არ იყოს, მასაც მოწითალო აქვს. საფხულობით სულ დაუმოკლდება ხოლმე. ყურს უკან იკეცავს. ისეთი პატარა კოხტა ყურები აქვს. სამთრობით ჩამოიშვებს ხოლმე თმას. ზოგჯერ უწნავს დედა, ზოგჯერ არა. სულ ერთია მაინც ჩვენის. ჯერ 10 წლისაა, ჩემსავით ჩამომხმარი, მაგრამ უხდება სიგამხდრე. მოციგურავედაა გაჩენილი. ერთხელ ფანჯრიდან დავინახე, პარკში მიდიოდა და მეხუთე ავენიუ გადაჭრა. მაშინ ვიფიქრე პირველად ისეთი გამხდარი და კოხტაა, მოციგურავედა არის მეთქი გაჩენილი. თქვენც მოგეწონებოდათ. ამას იმიტომ გეუბნებით, რომ რა ზედაც არ უნდა გამოელაპარაკოთ, იმ წუთში გაგიგებთ. ყველაფერი იცის. სადაც გინდოდეს წაიყვანე. თქვათ ბითურ კინოსურათზე წაიყვანე. მაშინვე მიხვდება, რომ ბითური სურათია. კარგ სურათზე წაიყვან, კარგი სურათიაო გეტყვის. ერთხელ მე და დბმ ფრანგული სურათი ვაჩვენეთ. ხაბაზის ცოლი. რაიმო რომ თამაშობს. მოკვდა საწყალი გოგო. ყველაზე უფრო 39 საფეხური უყვარს. აი რობერტ დონათი რომ არის შიგ. ზეპირად იცის მთელი ფილმი, იმიტომ რომ 10 ჯერ მაინც გვექნება ნანახი. ეს დონათი რომ პოლიციელებს გამოექცევა და შოტლანდიურ ფერმაში იმალება, მერე შოტლანდიელი ბიჭი რომ ჰკითხავს ქაშახს თუ ჭამო. ფიბი იმ ბიჭთან ერთად ხმამაღლა წამოიძახებს ხოლმე ამ სიტყვებს კინოში. ზეპირად იცის მთელი დიალოგი. მერე ის პროფესორი გერმანელი ჯაშუში რომ აღმოჩნდება და თავის წაჭრილ ნექს რომ მიუშერს რობერტ დონათს. ფიბი დაასწრებს და სიბნელეში წინასწარ მატაკებს სახეში თავის ნექს. კარგი გოგოა. თქვენც მოგეწონებათ. ოღონ ზოგჯერ ძალიან მგრძნობი არია. ისე განიცდის ყველაფერს, რომ ბავშვს არც კი ჰგავს. არ გეხუმრებით საქმეც რომ გაიჩინა? წიგნებს წერს, მაგრამ ერთხელაც არ დაუმთავრებია. ერთი გოგოს ამბავს აღწერს. ჰაზელ უეთერფილდი ჰქვია იმ გოგოს. ოღონდ ჰასლს უწოდებს. ეს ჰასლ უეთერფილდი პოლიციის მაძებარია. ყველას ობოლი ჰქონია, მაგრამ მამა გამოუჩნდება. მამამისი კი ყოველთვის ასეა დახასიათებული. მაღალ-მაღალი მომხიბლავი ჯენტლმენი. ასე 20 წლისა. გაგიჟდება კაცი. ასეთი გახლავთ ჩემი ფიბი. ნამდვილად მოგეწონებათ. ღმერთმანი, სულ პაწაწკინა გოგო რომ იყო. ჭკუა მაშინაც ჰქონდა. პაწაწკინა რომ იყო, მე და ელის პარკში დაგვყავდა ხოლმე, განსაკუთრებით კვირაობით. ელის აფრიანი ნავი ჰქონდა და კვირაობით იცოდა გაშვება და ფიბიც მუდამ თან დაგვყავდა. წამოიცვამდა თეთრ ხელთათმანებს და შუაში ჩაგვიდგებოდა. ნამდვილი ლედი გეგონებოდათ. მე და ელი რომ საუბარს გავაბამდით, ფიბი გვისმენდა. ზოგჯერ იქნებ დაგავიწყდეს კიდეც. თან რომ გახლავს, ნამცეცა გოგოა. ნუ რას უკაცრავად. მაშინვე თავს შეგახსენებს, ხან ელის საკრავს ხელს, ხან მე. ვინ? რომელმა უთხრა, ბობიმ თუ იმ ქალმა? ჩვენც ვუპასუხებთ, რომელმა უთხრა და ფიბი იტყვის. აა და ისევ გიგდებს ყურს დიდი ამბით. ელისაც აგიჟებდა ხოლმე. მე ის მინდა გითხრათ, რომ ელისაც ძალიან უყვარდა. ახლა უკვე 10 წლისაა. უკვე აღარ არის ისეთი პაწაწინა, მაგრამ მაინც ყველას აგიჟებს. ვისაც რამე ესმის, რა თქმა უნდა. ერთი სიტყვით ისეთი გოგო იყო, რომ უსათუოდ მოგინდებოდა ტელეფონით გამოლაპარაკება. მაგრამ შემეშინდა. დედა ან მამა არ მოვიდნენ ტელეფონთან მეთქი. გაიგებდნენ ნიუ-იორკში არისო და იმასაც მიხვდებოდნენ, რომ სკოლიდან გამომაპანყურეს. ამასობაში პერანგით ჩავიცვი. გავემზადე და ლიფტით დაბლა დავეშვი. დარბაზში ნახო რა ამბავია მეთქი. რამდენიმე მოსუტენი ოროტიპისა და კახპის გარდა კაციშვილი არ იყო ვესტიბიულში. იისფერი დარბაზიდან კი მუსიკის ხმა გამოდიოდა და მეც იქითკენ წავედი.
არც იქ ყოფილა დიდი ჯედვა, მაგრამ მაინც ერთი ქეციანი მაგი და შემირჩიეს სადღაც კუნძულში და დამსვეს. $1 უნდა ჩამეჩარა ოფიციანტისათვის. ჰოი ბიჭო, ნიუ-იორკში ფულს თუ გინდა, ენას ამოუდგა. არ გეხუმრებით. საძაგელი ორკესტრი იყო. ბადი სინგერი. სულ ზანზარებდა იქაურობა. ოღონდ სასიამოვნოდ არ ზანზარებდა. საძაგლად ზრიალებდა. ჩემი ტოლები ძალიან ცოტანი იყვნენ დარბაზში. მართალი თუ გინდათ, ერთიც არ ყოფილა ჩემი ხნისა. უმთავრესად ბებრები იყვნენ. გამოპრანჭული ბერიკაცები თავთავიანთი მანდილოსნებით. მხოლოდ ერთი მაგიდა იყო გამონაკლისი, ჩემგან მარჯვნივ. ამ მაგიდას სამი ქალი უჯდა. ასე 30-30 წლისა. საკმაოდ მახინჯები იყვნენ. და შლაპებზე შეატყობდით, რომ ნიუ-იორკელები არ უნდა ყოფილიყვნენ. თუმცა ერთმანგანს ქერას არ აუშავდა რა. ეშხიანი გოგო ჩანდა ისქერა და ეშმაკურადაც დაუწყა ყურება, მაგრამ ამ დროს ოფიციანტი მომადგა. ვისკი დაგუკვეთე გაზიანი წყლით. ოღონდ ნუაურევ, ცალ-ცალკე მომიტანე მეთქი ვუთხარი. სხაპასხუპით მივაყარე, რადგან ზოზინით თუ ამოღერხე, იფიქრებს 21 წლისა არ ყოფილაო და ალკოჰოლს აღარ მოგიტანს. მაინც არ გაჭრა. ბოდიშკი ვიხდი სერ, მაგრამ იქნებ რაიმე საბუთი გქონდეთ სრულწლოვანებისა. თუნდაც მართვის მოწმობა იყოს. გამგმირავი თვალებით შევხედე. თითქოს დიდი შეურაცხყოფა მოეყენებინოს და ვუთხარი. უწლოვანს რა მიგავს? ბოდიშ ვიხდი სერ, მაგრამ ჩვენი კარგი, კარგი. ვუთხარი მე და გუნებაში ჯანდაბისკენ გავისტუმრე. კოკა-კოლა მომიტანეთ. წასვლა დააპირა, მაგრამ მოვაბრუნე. იქნებ ცოტაოდენი რომი ან რამე აურიოთ. ძალიან თავაზიანად ვთხოვე. ამისთან ადგილას ასე ცხვირ ჩამოშებული ხომ არ ვიჯდები. იქნებ ცოტა რომი აურიოთ ან სხვა რამე. დიდ ბოდიშს ვიხდი სერ, მაგრამ პირდაპირ მომახალა, არც ვამტყუნებ. სამსახურს დაკარგავს უწლოვანს, რომ ალკოჰოლიანი სასმელი მოუტანოს. მე კიდე ჩემ და სავალალოდ უწლოვანი ვარ. ისევ გადავხედე ჩემს მეზობელ ქაჯებს. ესე იგი, ქერას გადავხედე. ის ორი მილასლასებული იყო შიმშილისაგან. ტლანკად კი არ მივშტერები ვარ. ისე გადავხედე სასხვათაშორისოდ, მაგრამ რაქნეს როგორ გგონიათ. შტერებივით ხვიხვინს მოხვნენ სამივენი. ალბათ იფიქრეს ეს ცინგლიანი ბიჭი ასე მუშტრის თვალით რას მოგჩერებიაო. საშინლად მეწყინა. ვითომ რაო ცოლობას ვუპირებდი რომელიმეს თუ რა? ახი იქნებოდა ერთი მაგრად შემეპყვირა, მაგრამ უბედურება ის იყო, რომ ცეკვა მომინდა. ზოგჯერ ასე წამომივლის ხოლმე ცეკვის შინი. უცებ გვერდზე გადავიხარე და მიმმართე. ცეკვა არ გინდათ, ქალიშვილებო? ტლანკად კი არ მიმიმართავს. პირიქით, თავაზიანად ვთხოვე. მაგრამ ღმერთმა დასწევლოს, რა მოელანდათ? ისევ ხვიხვინი აუტყდათ. არ გეხომრებით, შტერებივით ხვიხვინებდნენ. გამოდით, ვიცეკვოთ, სათითაოდ გაცეკვებთ. ჰა, რა სიტყვით? გამოდით, მართლაც ძალიან მომინდა ცეკვა. ბოლოს ის ქერა გოგო წამოდგა. ეტყობა მიხვდა, რომ იმას მიმართავდი. საცეკვაო მოედანზე გამოვედით. იმ ორ საფრთხობელას პირდაპირ ისტერიკა დაემართა. ძალიან ბედუკუ ღმართი უნდა იყო კაცი, რომ ამის თანებს გადაეყარო. მაგრამ ღირდა კი, რაც მართალია, მართალია. ამის თანამოცეკვავეს ჯერაც არ შევხვედროდი. არ გეხუმრებით. ზოგი გოგო სულელია, მაგრამ ცეკვით ღმერთივით ცეკვავს. ჭკვიან გოგოს შეხვდები, ჩაგჭიდებს ხელს და თვითონვე გაჩინდრიკებს აქეთ-იქით. ანდა თავიდანვე იცი, რომ საზისღარი მოცეკვავია და გული აღარც გიწევს საცეკვაოდ. გირჩევნია იჯდე და მასთან ერთად სვა. ღმერთივით ცეკვავთ, ვუთხარი იმქერას. ნამდვილი პროფესიონალი მოცეკვავე ხართ. არ გეხუმრებით, პროფესიონალთანაც მიცეკვია, მაგრამ თქვენ ასწილად უკეთ ცეკვავთ. მარკო და მირანდა გაგიგონიათ? რაო? არც კი მისმენდა, სულ აქეთ-იქით აცეცებდა თვალებს. მარკო და მირანდა თუ გაგიგონიათ მეთქი? არ ვიცი, არ გამიგონია. მოცეკვავეები არიან. მოცეკვავია ის ქალი, მაგრამ დიდი ვერაფერი შვილია. თითქოს ყველაფერს წესსა და რიგზე აკეთებს, მაგრამ არ შვენის. ლაზათი აკლია. იცით როგორ უნდა მიხვდე, ქალი კარგად ცეკვავს თუ არა? რაო? ისევ ჩამეკითხა, ყურს არ მიგდებდა, სულ სხვა რამეზე ფიქრობდა. თუ იცი მეთქი, როგორ უნდა მიხვდე, ქალი კარგად ცეკვავს თუ არა? აა, ასე ხომ მიჭირავს ხელი ზურგზე? თუ ამ ხელის ქვევით ვერაფერს გრძნობ, ვერც დუნდულებს, ვერც ფეხებს, ვერც ტერფებს და ვერც ვერაფერს, მაშინ ნამდვილად კარგი მოცეკვავე ყოფილა. საქმეში ხართ? მაინც არ მიგდებდა ყურს. მეც გავჩუმდი. უხმოდ ვუსვამდი ფეხს. ჰოი ბიჭო, რას ცეკვავდა ეს შტერი გოგო? ბადი სინგერი და მისი აკოთებული ორკესტრი უკრავდა ერთი რამ ამწამს ამ ქვეყნად, მაგრამ მაინც ვერ უშლიდა ცეკვაში ხელს. დიდებული სიმღერა კია, უბრალოდ ვცეკვავდი. ბევრი მანჯვა გრეხა არ დამიწყია. არ მიყვარს პრანჭვას და ტყლარჭვას რომ მოხვებიან. ისე კი ციბრუტივით ვატრიალებდი და კარგადაც მომყვებოდა. მე სულელს მგონია, რომ მთელი გატაცებით ცეკვავს მეთქი და უცებ სისულელი არ წამოროშა? მე და ჩემმა მეგობარმა წუხელ პიტერ ლორი ვნახეთ. მითხრა მან, აი კინოს მსახიობი რომა, სიცოცხლეში ვნახეთ. გაზეთ წყიდულობდა. პეციანი ვინმეა? ბედი გქონიათ, ვუთხარი მე, ნამდვილად. ბედი გქონიათ. შტერი აბარა არის, მაგრამ დიდებულად კი ცეკვავს. თავი ვეღარ შევიკავე და ზედ გამოთაყვანებულ კინგრი ხოში ვაკოცე. სწორედ იქ საცათ მაგქონდა გაყოფილი. აიტკიცა. ეს რა ამბავია? არაფერი. რა უნდა იყოს? ღმერთივით მოცეკვავე ყოფილ ხართ, ვუთხარი მე, და მყავს ერთი ჯერ ყლაპია, მეოთხეში სწავლობს.
არაფრით ჩამოუვარდებით, ის კი გლეჯვაზე ცეკვავს. ცოტა უფრო წესიერად ილაპარაკეთ. ჰოი ბიჭო, ნამდვილი ლედი არ გამომიჩნდა? დედოფალი. სადაურები ხართ, ვკითხე მე. ხმაც არ გაუცია. თვალებს სულ აქეთ-იქით აცეცებდა. ალბათ პიტერ ლორსელოდა. სადაურები ხართ, მეთქი, ჩავეკითხე. რაო? სადაურები ხართ. თუ არ გინდათ, ნუ მიპასუხებთ, ძალას კი არ გატანთ. სიეტლიდანა ვარ, ვაშინგტონიდან. ამოშაქრა მან, დიდი წყალობა კი მოიღო. კაი მოსაუბრე ყოფილ ხართ, ვუთხარი მე, არა? რაო? აღარ გავუმეორე. მაინც არაფერი ჩასდიოდა თავში. მოდი, ჯიტერბაგი ვიცეკოთ. ჩქარა თუ დაუკრავენ. ვითომ ჯიტერბაგი კი არა, ჩინდრიკი და სკუპსკუპით. ნამდვილი ჯიტერბაგი. ჩქარი თუ დაუკრეს ბებრებსა და სქელოებს გარდა. ყველა დაჯდება და მეტი ხალბათობა იქნება, კარგი? ჩემთვის სულ ერთია თქვა მან. ისე მაინც რამდენი წლისა იქნებით? ერთბაშად ჩამწყდა გული. რატომ აფუჭებთ ყველაფერს? რა ჯანდაბა მოგივიდათ, ვუთხარი მე. 12-ისა ვარ, მაგრამ უფრო დიდი ვჩან ვარ. მოიხედეთ? აკი გითხარით, უფრო წესიერად ილაპარაკეთ მეთქი, მითხრა მან. კიდევ თუ დაგიწყიათ ჯანდაბებით ლაპარაკი, იცოდეთ წავალ და ჩემს მეგობრებთან დავჯდები. ბოდიშებს მოვყევი გამწარებით, იმიტომ რომ ორკესტრმა ის იყო სტრაფი საცეკვაოს დაკვრა დაიწყო. ჯიტერბაგზე გადავედით. ისე მსუბუქად და ლაღად მომყვა. ნამდვილად კარგი მოცეკვავე იყო. ხელის შეხების მეტი არაფერი უნდოდა, რომ მოტრიალდებოდა ისე კოხტად უთრთო და ჩამოქნილი თეძოები, რომ შენი მოწონებული. ლამიჩკუიდან შემშალა. ღმერთმანი, ცეკვას რომ მორჩით, თითქმის შეყვარებული ვიყავი. ასე არიან ხოლმე გოგოები. შეხედავ, გული არ მიგივა, ზოგჯერ სულელიც არის, მაგრამ კოხტად გააკეთებს რამეს და ლამის თავს შეგაყვარებს. აღარ იცი რა ჯანდაბა გემართება. გოგოები? ეშმაკმა წაიღოს, ჩკუიდან შეგშლიან, სულ გაგაგიჟებენ. თავიანთ მაგიდასთან არ მიმიპატიჟეს. ამდენი არ ესმოდათ, მაგრამ მე თვითონ მივედი და დავჯექი. ქერა გოგოს, რომელთან ერთადაც მე ვცეკვავდი, ბერნის კრეპსი თუ ქრეპსი ერქვა. აღარ მახსოვს. იმ ორი მახინჯის სახელები კი მართი და ლავერნი იყო. მე ჯიმ სტილად გავაცანი თავი. ფეხებზე არ მეკიდა? ერთი პირობა ჭკვიანური ლაპარაკის გაბმა დავაპირე, მაგრამ თქვენც არ მომიკვდეთ. კლავები უნდა გადაგეკრიხათ, რომ ერთი სიტყვა მაინც ამოეღერღათ. გაგიჭირდებოდა თქმა ამ სამში, რომელი უფრო სულელი იყო. ერთი წუთიც არ დაუკარგავთ, სულ აქეთ-იქით აცეცებდნენ თვალებს. თითქოს და მოელოდნენ, რაც ქვეყანაზე ისო ხერი კინოვარსკვლავებია, სულ აქ უნდა შემოლაგდნენო. ეტყობა დარწმუნებულები იყვნენ, რომ როგორც კი ნიუ-იორკში მოხდებოდნენ, კინოვარსკვლავები უსათუოდ მივიდოდნენ და ამ იისფერ დარბაზში დაიწყებდნენ წრიალს და არა სტორკ კლუბსა თუ ელ მოროკოში. ნახევარი საათი მაინც მოვუნდი იმის გაგებას და გარკვევას, იმ თავიანთ სიეტლში რაზე მუშაობდნენ. გამოირკვა, რომ დაზღვევის კანტორაში მსახურობდნენ. ვკითხე, როგორ მოგწონთ თქვენი სამუშაო მეთქი? როგორ გგონიათ ამ სამი გამოთაყვანებული გოგოსაგან ადამიანურ პასუხს მიიღებდით? მომეჩვენა, რომ ის ორი მახინჯი, მართი და ლავერნი, დები იყვნენ. მაგრამ როცა ვკითხე, ძალიან იწყინეს. ადვილად შეატყობდით, რომ არც ერთ სარსი ამოვნებდა, მეორე სკვანებოდა. ვერც დაძრახავდით, მაგრამ ძალიან კი გავერთე. სამივე რიგრიგობით ვაცეკვე. იმ მახინჯთაგან ერთ-ერთს, ლავერნს, კიდევ არა უშავდარა. რაღაცა სწოდვილობდა, მაგრამ მეორემ, მართიმ, მომსპო და მომათავა. იმასთან ცეკვას გერჩივნა თავისუფლების ქანდაკება დაგეჭირა ხელში და მთელ დარბაზში გეთრია. რამე გასართობი უნდა მომეგონა, თორემ ამ დაფეხვილი დედაკაცის თრევას ეხუმრებით? მოვიგონე კიდეც. ეგერ კინოვარსკვლავი გარი კუპერი მეთქი, ვუთხარი. სადა, აბა სადა? საშინლად აღელდა. ეჰ, ვეღარ დაინახავთ, თვალს მიეფარა. რატომ მაშინვე არ გაიხედეთ, როცა გითხარით? ხელადვე შეჩერდა და მოცეკვავეების თავებს ზევიდან გადახედა. იქნებ თვალი მოკრავ. ეჰ, ამოიგმინა. სულ ჩავწყვიტე გული. ახლა უკვე ვინანე, რატომ მოვატყუე მეთქი? ახი კი ამაგაცე, მაგრამ ზოგი უნდა დაინდო. ყველაზე უფრო სასაცილო ის იყო, რომ ცეკვას როდესაც მორჩით და მაგიდასთან დაუბრუნდით, მართი ეუბნება თავის მეგობრებს. გარი კუპერი იყო აქ და ეს წუთია წავიდაო. ოი ბიჭო, რა მოუვიდათ, საბრალო ლავერნსა და ბერნის. ცოტას გაწყდა, თავი არ მოიკლეს. საშინლად შეწუხდნენ და მართის კითხეს, შენ მაინც თუ დაინახევ. ერთი წამით ძლივს მოვკარი თვალიო, მართი მუპასუხა. ამან თლად მომსპო. ბარს უკვე კეტავდნენ და მე სასწრაფოდ ორ-ორი ალკოჰოლიანი სასმელი დავუკვეთე მათთვის. ჩემთვისაც კიდევ ორი კოკა-კოლა მოვატანინე. გულისამრევად იყო მიყრილ-მოყრილი ჯიქები მოხერ მაგიდაზე. ერთ-ერთი მახინჯი გოგო ლავერნი წამდა უწუმად უღებდა. გაიჭყიპები კოკა-კოლათიო. დიდებული ხუმრობა იცოდა. ისა და მართი ჩაციებულ სასმელს სვამდნენ ამ შუაგულ დეკემბერში. ეშმაკმა დაлахვროს. მეტი არ ესმოდათ. ის ქერა გოგო კი ბერნისი გაზავებულ ვისკის სვამდა. გამწარებით ყლურწავდა. თვალებს სამივენი აქეთ-იქით აცეცებდნენ. კინოვარსკვლავებს ეძებდნენ. ათაში ერთხელ თუ ამოიღებდნენ ხმას. ერთმანეთსაც კი არ ელაპარაკებოდნენ. სხვებზე მეც ისევ მართი ლაპარაკობდა. სულ გულისამრევ ტერმინებს ისროდა. საპირფარეშოს მაგალითად ერთ ადგილს ეძახდა. კლარნეტზე დამკროლ გადამღრძვალ ბერიკაცი ამბობდა: გასაყეყეჩებელი რამეაო.
განსაკუთრებით მაშინ, როცა ეს პერიკაცი წამოდგებოდა და ყურის წამღება დაჭყვეტინდებოდა. თვითონ კლარნეტს ძირტკბილას ღეროს ეძახდა. გულისამრები იყო, მაგრამ მის მახინჯამ ხანაკს ლავერნს დიდი ანგალი ეკონა. ჩამაციდა, გინდა თუ არა მამაშენს დაურეკე და ჰკითხე რასაკეთებსო. გაიგე, პაემანზე ხომ არ მიდისო. ბარე ოთხჯერ მკითხა. დიდი ლაზღანდარა ვინმე იყო, იმ ქერა გოგოს ბერნის კრინტიც არ დაუძრავს. რამდენს ვეტყოდი რამეს? რაო? მუდამ ასე შემეკითხებოდა. ბოლოს და ბოლოს ნერვები ამიშალ. გამოცალეს თუ არა ჭიქები, წამოხდნენ და გვეძინებაო მითხრეს. ხვალ ადრე უნდა ავდგეთ, რადიო სიტის მიუზიკ ჰოლში პირველ სიანს უნდა მივუსროთ. თხოვე ცოტა ხანს დამსხდარიყვნენ, მაგრამ არ ინდომეს. მეტი რაღაც არა იყო. გამოვემშვიდობეთ ერთმანეთს. უსათუოდ მოგძებნით თუ ოდესმე სიატლში მოხვდებით მეთქი ვუთხარი. მაგრამ არა მგონია, ესე იგი არა მგონია, რომ ძებნა დაბუწყო. თითქმის $13 ანგარიში მომიტანეს. სიგარეტებიც შიგ შედიოდა და ყველაფერი. საცა სამართალია, იმის გადასახდელად მაინც უნდა გაეკრათ ჯიბეს ხელი, რაც ჩემს მისვლამდე შესვეს. რაღა თქმა უნდა მიარდავანებებდი, მაგრამ თავი მაინც უნდა გამოედოთ, თუმცა დიდი კი არაფერი, ისე ვამბობ. სულელები იყვნენ და თან ისე საცოდავი და სასაცილო ქუდები ახურათ, ის რომ გავიგონე დილით ადრე უნდა ავდგეთ და რადიო სიტიში პირველ სიანს უნდა მიუსროთო, თლად მომეშხამა გუნება. თქვენ თვითონ წარმოიდგინეთ. სიეტლიდან თუ ეშმაკიდან ნიუ-იორკში ჩამოსული ქალი უთენია ზეზე წამოხდეს და რაღაც ქეციანი სურათის საყურებლად იმოხე რადიო სიტიში გავარდეს. გუნებას მოგიშხამავს, აბა რა მოგივა. ნეტა კი ეს არ გამეგონა და თითოს 100-ი ჭიქავისკის დავალებინებდი. იმათი წასვლის შემდეგ მეც აღარ დავრჩენილვარ დიდხანს. სულ ერთია, მაინც კეტავდნენ. ორკესტრი დიდი ხანია წავიდა. ანკი რა უნდა მეკეთებინა. ამის თანასაძაგელ ადგილებში მხოლოდ მაშინ შეიძლება გაჩერება სასიამოვნო ვინმე თუ გახლავს. რომელთანაც იცეკვებ მაინც ანარა და ნამდვილი სასმელები თუ მოაქვს ოფიციანც ამოხერი კოკაკოლას მაგივრად. როგორი კლუბიც არ უნდა იყოს, სულ ტყუილია დიდხანს ვერ გაძლებ, თუ ნამდვილი სასმელი არა გაქვს. ან ისეთი გოგო არ გახლავს, ვისაც მართლა რომ ჭკუას კარგავ. თავი მე-11. დარბაზიდან რომ გამოვდიოდი, უცებ ისევ ჯეინ გალაჰერი არ მომაგონდა და ვეღარც მოვიშორე თავიდან. იქვე ერთი გულისამრევი სავარძელი იდგა. შიგ ჩავეგდე და ფიქრებში წასულმა წარმოვიდგინე, როგორ იყვნენ შეყუჟულნი იმუხერ ედბენკის მანქანაში ჯეინი და სტრედლეიტერი. დარწმუნებული ვიყავი, რომ მაშინ არაფერი გაუკეთებიათ. ჯეინს მოხარშულს ვიცნობ, მაგრამ სულ ერთია მაინც ვერა მოვიკდე თავიდან. ჯეინს მოხარშულს ვიცნობ. ნამდვილად, საქმე ის არის, რომ მარტო შაში კი არ უყვარს, სპორტზე საერთოდ ჭკუას კარგავს. რომ გავიცანი იმ ზაფხულს დილდილობით სულ ჩოგბურთს ვთამაშობდით. საღამოობით კი გოლფს. ძალიან დავუახლოვდით ერთმანეთს. განა ფიზიკურად ისე, არა მაგრამ სულ ერთად კი ვიყავით. გოგოსთან დასაახლოებლად ყოველთვის ხვევნა კოცნა როდია აუცილებელი. გაცნობით კი შემთხვევით გავიცან. მისი დობერმან პინჩერი ჩვენს ბაღში გადმოდიოდა და იქ მოისაქმებდა ხოლმე. დედაჩემი საშინლად უღდებოდა. ერთხელ ჯეინის დედას დაურეკა და ერთი ამბავი დააწია. ამის თანასაქმეზე იცოცხლეთ, დედაჩემს ალიაკოთი სატეხვა უყვარს. ამის შემდეგ ორ დღესაც არ გაევლო, რომ ჯეინი დავინახე ჩვენი კლუბის აუზთან. პირქვე იწვა. მივესალმე, ვიცოდი რომ ჩვენს მეზობლად ცხოვრობდა, მაგრამ ერთხელაც არ გამოვლაპარაკებოდი. მივესალმე, მაგრამ ცხვირი ამიბზუა, დავიქოქე. მე ფეხებზე მკიდი ამეთქი ვუთხარი. შენი ძაღლი სად მოსვრის და სად რასიზამს, თუ გინდა ოთახში იქნას, მე რამენ აღვლება მეთქი. ერთი სიტყვით, ამის შემდეგ მე და ჯეინი კარგი მეგობრები გავხდით. იმავე დღეს გოლფი ვითამაშეთ. მახსოვს 8 ბურთი დაკარგა მაშინ. 8. ჯვარს მაცვა, მანამ ბურთს შეეჩვია, თორემ თავიდან ბურთს რომ დავარტყამდი, თვალებს ხუჭავდა. ღმერთივით კი გავწურთენი. მე თვითონ ძალიან კარგი მოთამაშე ვარ. იქნებ არც დამიჯეროთ, რომ გითხრათ, რამდენ წრედ ვამთავრებ თამაშს. კინაღამ მოკლემეტრაჟიან ფილმში გადამიღეს. უკანასკნელ წამს გადავიფიქრე. დიდი სისულელე იქნება მეთქი, გადავწყვიტე. კაცს კინო ჭირის დღესავით სულდეს და მაინც კინოში გადააღებინოს თავი. დიდი სასაცილო ვინმე კი იყო ეს ჯენი. ვერ ვიტყვი ძალიან ლამაზი მეთქი, მაგრამ მე ჭკუას ვკარგავდი. ჰოი, რამოდენა პირი ჰქონდა. ლაპარაკს რომ დაიწყებდა, ან რამეზე აღელდებოდა, ტუჩები უთრთოდა და უკანკალებდა. გიჟდებოდი პირდაპირ. როგორც წესი და რიგი, ერთხელაც არ მოკუმავდა პირს. ოდნავ მაინც ჰქონდა ხოლმე გაღებული. განსაკუთრებით მაშინ გოლფს რომ თამაშობდა, ან წიგნს როცა კითხულობდა. განსაკუთრებით ლექსები უყვარდა. ჩვენების გარდა ერთადერთი ადამიანი იყო, ვისაც ელის ხელთათმანი ვაჩვენე. ლექსებით აჭრელებული. ელის არ მოსწრებია, რადგან იმ ზაფხულს პირველად ჩამოვიდა მეინში. ადრე კოდის კონცხზე დადიოდა, მაგრამ ელის ამბები სულ ვუამბე, ძალიანაც დაინტერესდა. დედაჩემს მაინც და მაინც არ მოსდიოდა თვალში. ეგეც და დედამისიც ცხვირს იბზუებენო იტყოდა, იმიტომ რომ ზოგჯერ სალამი ავიწყდებოდათ. ხშირად ხვდებოდა ხოლმე მათ სოფელში, რადგან ჯეინი დედამის დახვდებოდა თავიანთი მანქანით ბაზარში. დედას ლამაზიც არ ეჩვენებოდა ჯეინი, მე კი მისი ერთი გამოხედვა ყველაფერს მერჩივნა.
კარგად მახსოვს ის დღე. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როცა მე და ჯეინმა ერთმანეთს ვაკოცეთ. იმასაც თუ კოცნა ჰქვია, შაბათი იყო და წვიმდა. წვიმდა, ცაფეხად ჩამოდიოდა. მე კი იმათ აივანზე ვიჯექი, დიდი აივანი ჰქონდათ, შუშაბანდიანი. შაშს ვთამაშობდით. ვაჯავრებდი ხოლმე დამები, რომ არ გამოჰყავდა უკანა მწკრივიდან. თუმცა არც თუ ისე ხშირად ვაჯავრებდ. გული არ მაძლებდა ჯეინის გამოჯავრებას. იცოცხლე გოგოების ადუღება მიყვარს. თუ ვიხელთ სულ თავებეც ვაწყევლინებ, მაგრამ სასაცილო ის არის, რომ როცა გოგო ძალიან მომწონს, გამოჯავრება მაინც და მაინც აღარ მინდება. ზოგჯერ მომეჩვენება გოგოებს უხარიათ კიდეც, როცა გამოაჯავრებ მეთქი. მართალიც არის, ნამდვილად უხარიათ, მაგრამ როცა დიდი ხნის ნაცნობები ხართ და აქამდე ერთხელაც არ გაგიჯავრებია, ძნელია ერთბაშა დადგე და დაცინვა დაუწყო. ერთი სიტყვით ის დღე გავიხსენე, როცა ჩვენ ერთმანეთს ვაკოცეთ. ჯოჯოხე თურად წვიმდა. აივანზე ვისხედით. უცებ ის ლოთი ქოფაკი არ გამოვიდა ჯეინის დედის ქმარი. სიგარეტები ხომ არ გეგულებაო, ჯეინს კითხა. კარგად არ ვიცნობდი და არც არაფერი, მაგრამ ზედვე ეტყობოდა რაც იყო. მაგისთანა ვაჟბატონები თუ რამე დასჭირდათ, მხოლოდ მაშინ გამოგელაპარაკებიან. საზიზღარი კაცი იყო. ჯეინს ხმაც არ გაუცია. იმან რომ კითხა სიგარეტი ხომ არ გეგულებაო. ხელმეორედ კითხა, მაგრამ არც ახლა უპასუხა ჯეინმა. თავიც კი არაუღია, როგორც იქნა უკანვე გაბრუნდა ის ვაჟბატონი. რა მოხდა მეთქი ჯეინს ვკითხე. ჩემთვისაც არ უპასუხია. ისე ჩაშტერებოდა დაფას, თითქოს მთელი გულისყურით მორიქსვლაზე ფიქრობდა. უცებ წკაპ, ცრემლი მოსწყდა და დაფას დაეცა. პირდაპირ წითელ უჯრედს დაეცა. ოი ბიჭო, ახლა ვხედავი მცრემლს, აიღო და თითით მოიწმინდა. არ ვიცი რატომ, მაგრამ ერთბაშად ჩამწყდა გული. ავდექი და გვერდით მოვუჯექი. შევავიწროვე. მართალი თუ გინდათ ლამის კალთაში ჩავუჯექი. ახლა კი მართლა წასკდა ტირილი. ისე დავიბენი, რომ კოცნა დაუწყე. სადაც კი მომიხვდა ყველაფერი დავუკოცნე, თვალები, ცხვირი, შუბლი, წარბები და ყველაფერი, ყურებიც კი, მთელი სახე. მხოლოდ ტუჩებში არ მიკოცნია. რაღაცნაირად მარიდებდა ტუჩებს. ეს იყო და ეს. იმის მეტად აღარ მიკოცნია. ცოტა ხნის მერე წამოდგა ოთახში, შევიდა, სვიტრი ჩაიცვა. ჭრელი სვიტრი. ჯგუას ვკარგავდი იმ სვიტრზე. და რაღაც ბითურულ კინოში წავედით. გზაში ვკითხე მისტერ კუდაჰის. კუდაჰი იყო იმ ლოთის გვარი. შემთთვის ცუდი ხომ არაფერი უკადრებია მეთქი. ჯერ კი პატარა იყო, მაგრამ ჩამოქნილი ტანი ჰქონდა. ხოლო იმ ნაბიჭვრისაგან რა უნდა ყოფილიყო გასაკვირი. არაო, ჯეინმა მითხრა. ასე რომ ვეღარ გავიგე რა მაატირა, გოგოებს რას გაუგებ. ერთხელ მეტად არ გვიკოცნია ერთმანეთისთვის მეთქი, რომ ვამბობ, ის კი არ იფიქროთ, ცივი ყოფილიყოს ან სხვა რამე. სულაც არა. ხელები მაგალითად მუდამ ჩაჭიდებული ჰქონდა. ვიცი რომ ეს დიდი არაფერია, მაგრამ მისთვის ხელის ჩაჭიდება ერთ რამე ღირდა. რამდენ გოგო შეხვდები ისეთ ხელს რომ ჩასჭიდებ, ასე გგონია დამჭკნარი ხელი მიჭირავსო. ანა რა და წარამა რა ატრიალებს. ალბათ ფიქრობს არ მოსწყინდესო. ჯეინი სულ სხვა ვინმე გახლდათ. შევიდოდით მაგალითად ბითურულ კინოში ან სადმე და მაშინვე ჩავპუჯავდი ჯეინის ხელს. მანამ კინო არ გათავდებოდა, არც გავუშვებდი. ვიყავით ასე განაბულები, არც გამინძრეოდით და არც არაფერი. ჯეინთან რომ იყავი, არც იმაზე შეწუხდებოდი, ხელი ხომ არ გამიოფლიანდაო. თავს ბედნიერად გრძნობდი და მორჩა. მეტი რაღა გინდოდა. კიდევ მაგონდება ერთი რაღაც. ერთხელ კინოში ვართ და ისეთი რამე გააკეთა ჯეინმა, რომ ლამის ჭკუიდან შემშალა. გონი ქრონიკა გადიოდა. უცებ ვიღაცა კეფაზე მისვამს ხელს. მოვიხედე ჯეინია. საოცარი კია. ჯერ ხომ ბავშვი იყო, ჩვეულებრივ 25-30 წლის ქალები უსვამენ ხოლმე თავზე ხელს და ისიც ან თავიან თქმრებს, ან პატარა ბავშვებს. ათაში ერთხელ მეც კი ვუსვამ ჩემს ფიბის თავზე ხელს, მაგრამ ახალგაზრდა გოგო რომ ამას იზამს, ამაზე სასიამოვნო არაფერია, ჭკუიდან შეკშლის. ერთი სიტყვით იმ გულის ამრებს ავარძელში ვიჭექი ვესტიბიულში და ამებს ვიგონებდი. ეჰ ჯეინ, რამდენს წარმოვიდგენ, როგორ იყო შეყუშული სტრედლეიტერთან ერთად იმოხერი ედ ბენკის მანქანაში. იმდენი ლამის გავგიჟდე. ვიცოდი რომ ისეც არაფერს გააბედინებ და მაინც გიჟდებოდი. მართალი თუ გნებავთ, გახსენებაც კი აღარ მინდა. ჩემს მეტი უკვე აღარავინ ჩანდა ვესტიბიულში. მოროსკი პოქერა გოგოებიც კი გაკრეფილიყვნენ და უცებ საშინლად მომინდა აქედან წასვლა. გული მომეწურა. თუმცა დაღლილი სულაც არ ყოფილვარ. ნომერში ავედი და პალტო ჩავიცვი. ერთი პირობა ფანჯარაშიც გავიხედე. აბა ის გაფუჭებული ხალხი თუ ჩანს მეთქი, მაგრამ სულ ჩაბნელებული იყო ყველაფერი. ლიფტით დავეშვი, ქუჩაში გავედი, ტაქსი დავიჭირე და ერნისკენ გავწიე. ერნი ღამის 3 კითნუა, გრინვიჩ ვილეჯში. მანამ ჰოლივუდში წავიდოდა, ჩემს ძმა დბს უყვარდა ხოლმე იქსიარული. ერთი ორჯერ მეც წამიყვანა. თვითონ ერნი ერთი ზონზრო ხაზანგია, როიალზე უკრავს, პირწავარნილი სნობია. თუ შეგატყო დიდი ვინმე არახარ, ზედაც არ შემოხედავს. დაგვრით კი ღმერთივით უკრავს. ისე კარგად უკრავს, რომ ზოგჯერ აღარც ქსიამოვნებს. ვერა გიხსნით რატომ, მაგრამ ასია. ძალიან მიყვარს მისი მოსმენა, მაგრამ ხანდახან ლამის მივვარდე და თავდაყირა ამოვუტრიალო ისოხერი როიალი. ალბათ იმიტომ, რომ ზოგჯერ მის დაკვრაშივე გრძნობ, როგორ იბზუებს სხვირს და როგორ ზედაც არ გიყურებს, თუ დიდი ვინმე არახარ. თავი მე-12. ერთი დაფხავებული ტაქსი შემხვდა. ისე ყარდა თითქოს შიგ ვინმე სამოერწყიოს.
ღამით რომ გამოვდივარ შინიდან არ იქნება, ამისთანა გულის ამრევ ტაქსის არ გადავეყარო. მაგრამ ყველაზე უარესი ის იყო, რომ ქუჩებში კაცის ჭაჭანებას ვერ ნახავდი. საშინელი სიწყნარე გამეფებულიყო. თუმცა შაბათი ღამე გახლდათ. მხოლოდ აქა-იქ თუ მოჰკრავდი თვალს განმარტოებულ ბიჭსა და გოგოს, რომელთაც წელზე შემოეხვიათ ერთმანეთისთვის ხელი. ზოგჯერ მოხული გნო ვაჟბატონების გუნდით შემოგხვდებოდათ, თავიანთი გოგოები რომ მოჰყავდათ და აფთრებივით ხვიხვინებდნენ. თუმცა თამამად შეგეძლო სანაძლეოს ჩამოსულიყავი, რომ სასაცილო არაფერი იქნებოდა. საშინელება როცა ნიუ-იორკში გვიან ღამით ვინმე იცინის. რამდენიმე მილიდან გაიგონებ და ხელადვე მარტოობის ნაღველი შემოგაწვება. ერთბაშად შინ წასვლა და ჩემს პატარა ფიბისთან ყმედობა მომინდა, მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ ტაქსის მძღოლს გამოველაპარაკე. ჰორვიცი ერქვა. სადეს და სადის პირველი მძღოლი. ეს კარგი კაცი ჩანდა. ვიფიქრე იქნება მან მაინც იცოდეს იმიხვების ამბავი მეთქი. ეი ჰორვიც, ვუთხარი მე, ცენტრალურ პარკში რომ ტბა იქ არასოდეს გაგივლია? აი ცენტრალური პარკის სამხრეთით? რა არისო? ტბა მეთქი, ტბა, პატარა გუბე, იხვები რომ დაცურავენ. ხო მერე რა? იხვები ხომ გინახავთ იმ ტბაში? გაზაფხულობით. იქნებს შემთხვევით იცოდეთ ზამთრობით სადმიდიან. ვინს ადმიდის? იხვები. იქნები იცოდეთ შემთხვევით. ვინმე საბარგო მანქანით მიჰყავს თუ თვითონვე მიფრინავენ სამხრეთისაკენ ან სხვაგან სადმე. ჰორვიცი შემობრუნდა და სახეში ჩამაშტერდა. ეტყობა ძალიან ნერვიული კაცი იყო, თუმცა ისე არ აუშავდა რა. მე სად ჯანდაბიდან მეცოდინება, თქვა მან. ან რა შემჭირდება ამისთანა სისულელე? კინუ მიწყენ ვუთხარი მე. ეტყობოდა მართლაც ეწყინა. რა უნდა მეწყინოს? წენა რამოსატანია, კრინტი აღარ დამიძრავს. თუ კი ასე იწყინა, რა ძალამადგა? თვითონვე გამომელაპარაკა. ისევ მობრუნდა ჩემკენ და მითხრა. ის კი ვიცი, რომ თევზები არ სადმიდიან. სადაც არიან, იქ ვერ ჩებიან. თევზები იმო ხერტბაშივე. თევზები, ხო? სად თევზი და სად იხვი? მე იხვებზე გკითხეთ. რა განსხვავებაა თევზი და იხვი რამ გაჰყო? თქვა ჰორვიცმა. ზედვე ეტყობოდა, რომ რაღაცაზე გაბრაზებული იყო. პირიქით, თევზებს იხვებზე უფრო გაუჭირდებათ ზამთარიო. ყინვაო. და ეშმაკმაიც ის კიდევ რა. ტვინი უნდა გაანძრიო. ერთი წუთით გაჩუმებული ვიყავი. ხმა არ გამიღია. მერე კი ვუთხარი. თქვათ ასია. მერე იმ თევზებს რა მოსდით? სულ რომ გაიყინება ტბა და ხალხი ზეთ სიგურაობას დაიწყებს. ჰორვიცი ისევ მობრუნდა და დამეხრიალა. ვითომ რაო, რა უნდა მოუვიდეთ? იქვე არიან, სადოხრობაში უნდა წავიდნენ. ყინულს კიდევ ფეხებზე იკიდებენ, არა? ვითომ არაფერიო. ვინ იკიდებს ფეხებზე? ვინ გითხრა ფეხებზე იკიდებენო? შემომიფხვირა ჰორვიცმა. ძალიან კი ადუღდა. შემეშინდა კიდეც. მანქანა ბოც ან რამეს არ შეანარცხოს მეთქი. იქვე ცხოვრობენ იმოხერი ყინულის ქვეშ. ეგეთი ბუნება აქვთ. გაიყინებიან და არიან მთელი ზამთარი. რას ამბობთ? ჭამა აღარ უნდათ? თუ კი გაიყინენ და ვეღარ იცურეს. საჭმელს ვინ მიაქვავებს? ვაჰ, რა ღმერთი გიწყრება. სხეული თავისით იკვებება. ტბაში რამდენი წყალმცენარე და ოხრობაა ყინულ ქვეშ. ფორები სულ ღია აქვთ, თევზებს და შესთით საჭმელი. ეგეთი ბუნება აქვთ. ახლა გამიგე? აჰა, თქვი მე. აღარ ჩავაცივდი. შემეშინდა მანქანა არ დაამტრიოს ან რამე არ მოუვიდეს მეთქი. ძალიან ნერვიული კაცი ჩანდა და რაღა ინტერესი ჰქონდა იმასთან დავას. იქნებ რამე დაგველია, ვუთხარი მე. ხმაც არ გაუცია. შევატყვე რომ ისევ იმაზე ფიქრობდა. კიდევ გაუმეორეთ ხოლმე. კაი კაცი იყო, სასიამოვნო. დალების დრო ვინ მომცა ძმობილო, მითხრა მან. ისე მაინც რამდენი წლის იქნები? რატომ არ გძინავს? არ მეძინება. მანქანიდან რომ გადმოვედი და ფული გადავუხადე, ჰორვიცი ისევ თევზებს დაუბრუნდა. ალბათ სულ ამაზე ფიქრობდა. მოიხედე, მითხრა მან. შენ რომ თევზი იყო, როგორ ფიქრობ, ბუნება შენზე არიზრუნებდა? ჰა? რა სიტყვი? მაშ რატომ გგონია, რომ ზამთარში თევზები უსათუოდ უნდა დაიხოცონ? დახოცვით არ დაიხოცებიან, მაგრამ ხო და მეც მან დავარ, თქვა ჰორვიცმა და გიჟივით გაქანდა. ჯერაც არ გადავყრივა ამისთანა ნერვიულ ადამიანს, რაც არ უნდა უთხრა ყველაფერზე ჯაჭღანებს. ამ ნაშუაღამებსაც კი ერნის სამეკითნოში ჭედვა იყო. უმთავრესად სკოლებისა და კოლეჯების ვაჟბატონებს მოეყარათ თავი. სკოლებს ყველგან ადრე ითხოვენ ხოლმე საშობაოდ. მარტო ჩემთან გახდა უსაშველოსაც არ უნდა მივიდე, ყველა კოლეჯში აჭიანურებენ. ისეთი ჭედვა იყო, რომ პალტოსთვის ნომერიც აღარ ყოფნიდათ გარდერობში. თუმცა ღრიანცელი არ ყოფილა, რადგან ერნი როიალზე უკრავდა. გეგონება კაი წმინდანი იყოს. მიუჯდება თუ არა როიალს ყველა პირდაპჩენილი შეხურებს. დიდ საქმეში არიან. ჩემ გვერდით ორი სამი წყვილი იდგა. მაგიდის მოლოდინში. ერთმანეთს აწყდებოდნენ და თითის წვერებზე დგებოდნენ, რომ ერნისთვის მოეკრათ თვალი დაკვრის დროს. როიალის უკან დიდი სარკე ჰქონდა დაკიდებული ერნის და გვერდებიდანაც პროჟექტორები აშუქებდნენ, რომ დაკვრისას ყველა შეძლებოდა მისი სახის დანახვა. თითებს თვალსაც ვერ მოჰკრავდი, მხოლოდ მის გაბრტყელებულ სიფათს შეხურებდი. მართლაც რომ გაბრტყელებული სიფათი ჰქონდა. დანამდვილებით ვერ ვიტყვი, რას უკრავდა, როცა შევედი, მაგრამ რაც არ უნდა ყოფილიყო, მაგრად კი ათახსირებდა. ჰოი, რა ამბავში იყო, რომ გაუწრილდებოდა, მაღალ ნოტებს აიღებდა და მოჰყვებოდა მანჯვაკრეხას. ლამის გულგვამი ამომიტრიალდა, მაგრამ უნდა გენახათ ხალხს რა მოუვიდა, როცა მან დაკვრა დაამთავრა. გული აგერეოდათ, ჭკუა დაკარგეს.
სწორედ ისე კინოში რომ მოხვებიან ხოლმე იდიოტები აფთრები ვითქვი ხვინს. საცა სულ არ არის სასაცილო. მე რომ პიანინოზე ვუკრავდი ან სცენაზე გამოვდიოდე, ან რამე ასეთი. და ამ კრეტინ ხალხს ასე მოვეწონო, თავით შემძულდებოდა. ხმერთი გამიწყრეს თუ გულით არ გეუბნებოდეთ. მაგათ ტაშს რა თავში ვიხლი. როდის ყოფილა კარგრამეზე და ეკრათ ტაში. პიანისტი რომ ვიყო საკუჭნაოში ჩავიკეტებოდი და იქ დავუკრავდი. ერთი სიტყვით რომ დაამთავრა და ხალხიც ბნედიანივით მოხვა თავის კიცინსა და ტაშის ცემას, ერნის გამზევე შემოტრიალდა. შტერივით გაიჭყანა და თავი მორჩილად დახარა. ვითომ ხომ ასე დიდებულად ვუკრავ, მაგრამ თან რა თავმდაბალი ვარო. თვალთ მაგცობდა თორე მაგისთანაც ხვირაბზე კილი ვაჟბატონის მნახველი არა ვარ. მაგრამ ცოტათი მაინც შემეცოდა. მე მგონი უკვე თვითონვე ვეღარ გრძნობდა, კარგად უკრავდა თუ ცუდად. თლად მისი ბრალიც არ არის, ამ კრეტინებსაც მიუძღვით ბრალი ბნედიანებივით რომ უკრავენ ტაშს. მაგათ თუ უგდე ყური ვინც არ უნდა იყო გაგასულელებენ. ისევ გამიფუჭდა გუნება. გული მომეწურა. ცოტას გაწყდა უკანვე არ გამოვიტანე პალტო და სასტუმროსკენ არ გავბრუნდი. მაგრამ ძალიან ადრე იყო და არ მინდოდა მარტო გადავრჩენილიყავი. ბოლოს როგორც იქნა გამომიძებნეს ერთი აქოთებული მაგიდა. ზედკუნჭულში დიდი ბოძის უკან. იქიდან ვერაფერს დაინახავდი. ერთი ციცქნა მაგიდა იყო. თუ მეზობელი მაგიდებიდან არ ადგებოდნენ და არ გაგატარებდნენ, ვერც მიაღწევდი. მაგრამ ვინ გაგატარებს? მე შენ გეტყვი, ეს ნაბიჭვრები შეიწუხებენ თავს. წვალებით უნდა მიცოცდე, ვისკი და ლიმონათი შევუკვეთე. ჩაციებული დაიკირის შემდეგ ყველაზე უფრო ეს მიყვარს. ექვსი წლისაც რომ იყო, ერნის სამი კიტნოში ყოველნაირ სასმელს მოგიტანენ. ჩაბნელებულია ყველაფერი და ისადაც ფეხებზე ჰკიდიათ რახნის ახარ. გაქანებული ნარკომანიც რომ იყო, ვის რაში ენაღლები? ირგვლივ სულ ნაძირალები ისხდნენ. არ გეხუმრებით, ზედ ჩემს მაგიდასთან ხელმარცხნივ ასეთივე მოციცქნილი მაგიდა იდგა და ვიღაც უშნო გოგო და ბიჭი უსხდნენ. ჩემი ხნისანი იქნებოდნენ, იქნებ ცოტათი უფროსები, მართლაც რომ ახირებული ხალხი იყო. გამწარებით ცდილობდნენ, რაც შეიძლება ნელა და ნელა ესვათ. ერთხანს ყურს ვუგდებდი მათ ლაპარაკს, საქმე მაინც არაფერი მქონდა. ბიჭი ფეხბურთის ამბავს უყვებოდა. იმ დღეს ენახა რაღაც თამაში, დაწვრილებით უამბობდა, რომელ წუცია რა მოხდა. არ გეხუმრებით, ამის თანამოსაწყენი ჩემს დღეში არაფერი მომისმენია. ეტყობოდა, არც გოგო საინტერესებდა მაინც და მაინც, მაგრამ ბიჭზე უფრო მახინჯი იყო და სხვა რა გზა ჰქონდა, უნდა მოესმინა. საცოდავები არიან მახინჯი გოგოები, ზოგჯერ ისე შემებრალებიან, რომ შეხედვაც კი აღარ შემიძლია, განსაკუთრებით მაშინ, როცა გამოჩერჩეტებულ ვაჟბატონთან შედან და რაღაც ბითურული ფეხბურთის ანგარიშს ისმენენ. მარჯვნიდან კიდევ უფრო გულის ამრევი საუბარი მესმოდა. ერთი ვაჟბატონი ბრძანდებოდა, ეტყობოდა იელის უნივერსიტეტიდან იყო. ნაცრისფერი ფლანელის კოსტუმი და გამოწკეპილი ჟილეტი. ეს კეთილშობილი კოლეჯების ნაბიჭვრები ყველა ერთმანეთს გავს. მამა ჩემს უნდა ან იელში გამგზავნოს, ან პრისტონში, მაგრამ ღმერთი იყოს მოწმე. ცოცხალი თავით არც იქ წავალ და არც იქ. სხვათა შორის იმ იელელ ვაჟბატონს მშვენიერი გოგო ახლდა. ჰოი ბიჭო, რა გოგო იყო, მაგრამ იმათი საუბრისთვის უნდა დაგეგდო ყური. ჯერ ერთი ბიჭიცა და გოგო ცოტათი გადაკრულში იყვნენ. იჯდა ეს ბიჭი, მაგიდის ქვეშ ხელი შეეცურებინა და გოგოს უფათურებდა. თან კი ვიღაცის ამბავს უყვებოდა. ერთი ბიჭი ხოლოდა საერთო საცხოვრებელში, მთელი შუშა ასპირინი შეჭამა. თავი კინაღამ მოიკლა თურმე. გოგო კი ერთ თავად იძახის, რა საშინელებაა. გეყოფა, გენაცვალე, ნუ მანდ ნუ წარმოგიდგენიათ? და თან ვიღაც ბიჭის თვითმკვლელობის ამბავს ყვება. ამათ მთლად მომიღეს ბოლო. დავიჟეჟე ერთ ადგილას ჯდომით, მომწყინდა. საქმე არაფერი მქონდა. ვიჯექი ვსვამდი და სიგარეც ვაბოლებდი. თუმცა ერნის კი შეუთვალე, ოფიციანტის პირით იქნებ, ვისკიზე დამეწვიო მეთქი. ისიც შეუთვალე, რომ დბს-მა ვიყავი, მაგრამ არ ამგონია ჩემი დანაბარები მიეტანოთ. როდის მომხდარა, რომ ამ ნაბიჭვრებს დანაბარების სიტყვა გადაეცათ ვინმესთვის? უცებ ერთი ქალი მეძახის. ჰოლდენ კოლფილდ, ლილიან სიმონსი იყო. ერთხანს ჩემი ძმა დბ დასტევდა ხოლმე. უსაშველოდ გამობერილი მკერდი ჰქონდა. გაუმარჯოს? მეც შევძახე. წამოდგომა ვცადე, რაღა თქმა უნდა, მაგრამ იმ სივიწროვეში რას წამოდგებოდი? მეზღვაური ახლდა, სარგადაყლაპულივით გაჯგემული ოფიცერი. როგორ გამიხარდა? დამიძახა ლილიან სიმონსმა. მიხარავს, შენი უფროსი ძმა როგორ არის? აი, რისი გაგება სურდა? დიდებულად. ჰოლივუდშია? ჰოლივუდში რა კარგია, რასაკეთებს? რა ვიცი, წერს, ვუთხარი მე. ბევრ წილადობილას მოვერიდე. ეტყობოდა დიდ პატივად თვლი და ჩემი ძმის ჰოლივუდში ყოფნას. ყველას ასე ეჩვენება, უმთავრესად იმათ, ვისაც მისი მოთხრობები არ წაუკითხავს. მე კიდევ ამაზე მეშლება ნერვები და ლამის ჭკუიდან შევიშალო. რა დიდებულია, თქვა ლილიანმა და თავისი მეზღვაური გამაცნო. კაპიტანი ბლოპი თუ რაღაც ამნაირი ერქვა. ეს ვაჟბატონიც ერთ-ერთი იმათგანი გახლდათ, რომელთაც ქალაჩუნობად და სიძაბუნედ მიაჩნიათ, მთელი თითები თუ არ დაგამტვრიეს ხელის ჩამორთმევის დროს. ოი, როგორ მეჯავრება ამისთან არამე. მარტო გახარ ბიჭი? კითხა ლილიანმა. მთელი გასასვლელი ჩაკეტა. ეტყობოდა სიამოვნებდა, არავის რომ არ ატარებდა. ოფიციანტი დგას და ელოდება გზას, როდის მომცემსო. საქმეში ხარ? არც კი შეომჩნევია.
სასაცილო იყო. აშკარად ჩანდა, რომ ოფიციანტს მაინც და მაინც არ მოსდიოდა თვალში ეს ქალი. ოფიციანტს კი არა და ეტყობოდა თვითონ მეზღვაურსაც არ მოსდიოდა მზე, მიუხედავად იმისა, რომ მას ახლდა. არც მე მომწონდა. არავისაც არ მოსწონდა, ცოტა არ იყოს შემეცოდა კიდეც. გოგო არა ყავს ბიჭი? კითხა მან, ახლა უკვე ფეხზე ვიდექი. და არც უთქვამს დაჯექიო. ამის თანატიპი იყო მთელ დღეს ფეხზე ჩამოგწყვეტდა. ხომ კარგი ბიჭია? მიუბრუნდა თავის მეზღვაურს, რაც დრო გადის სულ უფრო და უფრო უკეთესი ხდები, ჰოლდენ. წავიდეთო მეზღვაურმა უთხრა ამ დროს. გზა ჩავკეტეთო. ჩვენთან დაჯექი ჰოლდენ, მითხრა ლილიანმა. ეს შენი ვისკიც თან წამოიღე. უკვე წასვლას ვაპირებდი, ვუთხარი მე. ვიღაცას უნდა შევხვდე. ზედვე ეტყობოდა, რომ ძალიან მეკლესებოდა. მერე დუბუს ეტყვისო ფიქრობდა. აი, აი, როგორც გატყობ არ ხუმრობ. მით უკეთესი ასე უნდა. შენს უფროსს მას უთხარი მძულ ხარტკო, როცა ნახავ. წავიდა. მეზღვაური და მეც ერთმანეთს მივეკლესეთ. სასიამოვნო იყო, გაცნობავ. ეს ამს პოპს. გაიცნობ კაცს და უსათუოდ უნდა უთხრა, სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, თუნდაც სულაც არ იყოს სასიამოვნო. რას იზამ? სიცოცხლე თუ გინდა ამისთანა სისულელეები უნდა როშო. რა კი წამომცდა ვიღაცას უნდა შევხვდე მეთქი, მეტი რაღაც არა იყო. მართლაც უნდა წავსულიყავი. ერნისაც ვეღარ მოვუსმინე. იქნებ ცოტა უფრო ხეირიანი რამე დაეკრა. მაგრამ ლილიან სიმონს და იმ მეზღვაურს ხომ არ მივუჯდებოდი და სიცოცხლეს ხომ არ გავიმწარებდი? ავდექი და წამოვედი. პალტოს ვიცვამდი და თან გულზევს კდებოდი. ასე ახოლმე ყველაფერი უნდა ჩაგიშხამონ. თავი მეცამეტე. სასტუმროსკენ ფეხით გავბრუნდი. 41 უშველებელი კვარტალი გავიარე. ძალიან კი არ მეხალისებოდა ფეხით ფრატუნი, მაგრამ ტაქსიში ჩაჯდომა აღარ მინდოდა. ზოგჯერ მოგბეზრდება ხოლმე ტაქსით სიარული. ლიფტისა არ იყოს. უცებ ფეხით სიარული მოგინდება. სულ ერთი არაგზაც უნდა გქონდეს გასავლელი. ან რა სიმაღლეზე უნდა იყო ასასვლელი. პატარა რომ ვიყავი, სულ ფეხით ავდიოდი ხოლმე კიბეზე. მე-12 სართულზე ვცხოვრობდი. ვერც კი იტყოდი ამ ცოტა ხნის წინ თოვდაო. თოვლის ნატამალიც არ იყო ტროტუარზე. მაგრამ ყინავდა კი. ჯიბიდან ჩემი წითელი სანადირო ქუდი ამოვიღე და თავზე ჩამოვიფხატე. ფეხებზე არ მეკიდა, მიხდებოდა თუ არა. ის კი არა და ყურსაფარებიც ჩამოუშვი. ნეტა ვინ ამწაპნა პენსიში ის ხელთათმანები? ხელები სულ წამეყინა. ისევ ამბობ თორემ რას ვიზამდი, კიდეც რომ ცოდნოდა. კაი მხდალი და ლაჩარი გახლავართ. ვცდილობ დავფარო ჩემი სილაჩრე, მაგრამ სად გაექცევი? ვთქვათ გამეგო, ვინ მოიპარა ჩემი ხელთათმანები, როგორ გგონიათ, რას ვიზამდი? მივიდოდი იმ არამზადასთან და ვეტყოდი, აბა ხელთათმანების დაბრუნებას არაპირებ? ის არამზადა კი ნამდვილად, ვინც მომპარა ხელთათმანები, უცოდველი კაცივით მიპასუხებდა. რა ხელთათმანები? მე მაშინ ალბათ კარადას მივარდებოდი და ჩემს ხელთათმანებს მოვწებნით. ან თავის ბინძურ კალოშებში ექნებოდა ჩამალული, ან სად. ამოვიღებდი და ვაჩვენებდი. იქნებეს შენი ხელთათმანები იყოს, ა? არამზადა მამა აბრამის ბატკანებით გაიკვირვებდა და იტყოდა: პირველად ვხედავ, წაიღე შენი თუა. ვის რაში სჭირდება შენი ბინძური ხელთათმანები? მე 5-6 წუთს ასე ვდგავარ. თათმანები ხელში მიჭირავს და ვფიქრობ, ახი არ იქნება ერთი ყბა მოვუნგრიო, მაგრამ ბაშკაცობა არ მყოფნის. ვდგავარ და თვალებს ვაბრიალებ. ყბის მონგრების ნაცვლად ასადუღებლად მწარე რამეს ვეტყვი. თუ მართლა მწარე გამოვიდა, ის არამზადა წამოდგება, მომიახლოვდება და მეტყვის: მოიხედე კოლფილდ. შენ მე არამზადა დამიძახე? მე კიდე იმის ნაცვლად, რომ პირდაპირ მივახალო, დაგიძახე და ხარ კიდეც, შე ბინძურო ნაბიჯვარო მეთქი, ალბათ ვეტყვი. მე ის ვიცი, რომ ჩემი ხელთათმანები შენს ბინძურ კალოშებში აღმოჩნდა. ხელავდვე მიხვდება, რომ შემოკრას არ ვაპირებ. ალბათ მეტყვის, მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ. შენ მე ქურდი მიწოდე. არა? მე ვეტყვი, ქურდი არავისაც არ უწოდებია. მე ის ვიცი, რომ ჩემი ხელთათმანები შენს ბინძურ კალოშებში აღმოჩნდა. და ასე გაგრძელდება საათობით. ბოლოს მაინც ისე გამოვალ მისი ოთახიდან, რომ ვერ მივაკერებ. მერი ალბათ საპირფარეშოში შევალ. ჩუმად სიგარეტს მოვწევ და სარკეში მრისხანე სახეს მივიღებ. ერთი სიტყვით სასტუმროსკენ მივდიოდი და სულ ამას ვფიქრობდი. სილაჩრე დიდი ვერაფერი სასაცილო საქმეა. იქნებ არც ვიყო ლაჩარი. რა ვიცი, იქნებ ნაწილობრივ ლაჩარი ვიყო, ნაწილობრივ კი ისეთი კაცი, რომელსაც ხელთათმანების დაკარგვა დიდად არაწუხებს. ერთი უბედურება მჭირს. ფეხებზე ვიკიდებ თუ რამე დავკარგე. პატარა რომ ვიყავი, დედა ჩემი პირდაპირ გიჟდებოდა ამაზე. ზოგიერთი მთელი დღეები ეძებს ხოლმე, როცა რამეს დაკარგავს. მე კი ისეთი არაფერი მქონია, რომ იმის დაკარგვას გული დიდად დაეწყვიტოს. იქნებ ამიტომაც ვიყო მოლაჩრო კაცი. თუმცა ეგ რა გამართლება? სულაც არ არის გამართლება. სილაჩრე რა საკადრისია? თუ კი საჭიროა ვინმე სიფათში მიაკერო და გულიც ამას გეუბნება, ადექი და მიაკერე. მე კიდე არ შემიძლია. მირჩევნია ფანჯრიდან გადავაგდო კაცი, ან არა და თავი ნაჯახით გავაგდებინო. სიფათში კი ვერ მივაკერებ. საერთოდ მუშტიკრებს ვერ ვეწყობი. მირჩევნია მე თვითონ მომადონ სიფათში. თუმცა რა თქმა უნდა არც ეს იქნება დიდად სასიამოვნო, მაგრამ მომკალი და სხვას ვერ შემოვკრავ სახეში. მთელი უბედურება ისაა, რომ სახეში ვეღარ ვუყურებ. თვალები თუ ავიხვიე, მაშინ კიდევ ჰო.
უცნაური სილაჩრია, რომ დავუფიქრდები, მაგრამ რაც არ უნდა თქვა, მაინც სილაჩრია, თავი რატომ უნდა მოიტყუო? რაც უფრო მეც ვფიქრობდი ჩემს ხელთათმანებს და სილაჩრეზე, მით უფრო მეწურებოდა გული. ბოლოს გადავწყვიტე სადმე შემევლო და გადამეგრა. ერნისთან სულ სამი ჭიქა მოვატანინე და მესამის დალევა ვეღარც კი მოვასწარი. სმა ჩემი მოგონილია, ამას ვერავინ წამართმევს. დილამდე რომ სვა სულ არ შემეტყობა კაიგუნებაზე თუ ვარ. ერთხელ ჰუტონის სკოლაში ვარ და მე და ჩემმა ამხანაგმა რაიმონდ გოლფარბმა ერთი პინტი შოტლანდიური ვისკი ვიყიდეთ. შაბათი ღამე იყო. სამრეკლოში შევიპარეთ და ვსვით. ის ჩემი ამხანაგი ისე დათვრა, რომ სახე შეეშალა. მე კი ვითომ ცარაფერიო არ ხეინად ვიყავი. დაწოლის წინ ცოტათი კი ამერია გული, მაგრამ განგებავირიე. ერთი უბადრუკი ბარი შემხვდა სასტუმროს გზაზე და ვთქვი, აქ დავლევი მეთქი, მაგრამ შესვლა რომ დავაპირე, იქიდან ორი გალეშილი ვაჟბატონი გამობრძანდა და მეტრომ კითხეს საითარისო. ერთი პირწავარნილი კუბელი იყო და მანამ გზას მივასწავლიდი, პირდაპირ სახეში მაორთქლებდა ოხშივარს. აღარც შევსულარი მოხერბარში. პირდაპირ სასტუმროსკენ გავწიე. ვესტიბიულში კაცის ჭაჭანება არ იყო. თამბაქოს კვამლის სუნი იდგა, თითქოს 50 მილიონი სიგარის ნამწვი ხრჩოლავსო. არც მეძინებოდა და არც არაფერი, მაგრამ ძაღლის გუნებაზე ვიყავი. გულიც მეწურებოდა და რა ვიცი, ნეტა მომკლა მეთქი და მოულოდნელად მახეში გავები. ლიფტში შესვლა ვეღარც კი მოვასწარი, რომ მე ლიფტე ბიჭი მომიბრუნდა და მითხრა: ცოტა გართობა არ გინდათ? თუ გეძინებათ უკვე. რა გართობა? ვერ მივუხდი, საით უმიზნებდა. გოგო არ გინდოდათ? მე? სულელური პასუხი გამომივიდა, მაგრამ ისე უცებ მომახალა, რომ დავიბენი. რამდენი წლის ახარ უფროსო? მე ლიფტე ბიჭმა მკითხა. რა გინდა? 22-ის. ჰო. ჰა, რა სიტყვი? არ გინდა? $5 დაგიჭდება. თელი ღამით. შუადღემდე $15. მაჯის საათზე დაიხედა. აგრე იყოს, უთხარი მე. პრინციპულად წინააღმდეგ კი ვარ ამისთან არამეებისა, მაგრამ ახლა ისე ჩაწყვეტილი მქონდა გული, რომ აღარ დავფიქრებულვარ. მთელი უბედურებაც ეგ არის. ცუდგუნებაზე რომ ხარ, ფიქრის თავიც აღარა გაქვს. რა იყოს აგრე? ცოტა ხნით თუ მთელი ღამე? გამაგებინე. ცოტა ხნით. ძალიან კარგი, რომელ ნომერში? გასაღებზე მიკრულ ფირფიტას დავხედე. 12-22. უკვე ვინანი ამისთან საქმეში რომ გავები, მაგრამ რაღა დროს იყო. ძალიან კარგი, 15 წუთში მოგივა. კარი გამიღო და გამოვედი. ჰეი, ლამაზი იქნება? კითხე მე. გადაბერებული არ გამომიგზავნო. გადაბერებული რასაკადრისია, მაგის ფიქრი ნუ გექნება უფროსო. მე ფული ვის უნდა გადავუხადო? მასვე გადავუხდი. ახლა კი წავედი უფროსო. ზეთ ცხვირწინ მომიკეტა კარი. ოთახში შევედი და თმა წყლით დავისველე, მაგრამ ჯაგარივით მოკლედ გაკრეჭილ თმას რა დავარცხნის. მერე გავსინჯე, პირში სიგარეტისა და ვისკის სუნი ხომ არ მაქვს მეთქი. ბევრი კი არაფერი უნდა ამას, ხელი ნიკაპის გასწვრივ უნდა დაიჭირო, თითები მაღლა მოაქციო და ამონასუნთქი პირდაპირ ნესტოებისკენ გაუშვა. მაინც და მაინც არ მიყარდა პირი, მაგრამ კბილები მაინც გავიხეხე ჯაგრისით. მერე პერანგიც გამოვიცვალე. კაცმა რომ თქვას, ვიღაც მეძავის გულისთვის ამდენი მორთვა მოკაზმვა რაში მჭირდებოდა, მაგრამ საქმე გავიჩინე. სიმართლე გითხრათ, ვნერვიულობდი. უნდა ითქვას, უკვე ვნებიანიც გავხდი. ყველაფერი, მაგრამ ცოტათი მაინც ვნერვიულობდი. მართალი თუ გინდათ, ჯერ უმანკო ვარ, არ გეხუმრებით. რამდენჯერ მქონია შემთხვევა და მუდამ რაღაც მიშლის ხელს. თქვათ, გოგოს სახლში ხარ, არ იქნება რომ მშობლები უდროოდროს არ გამოჩდნენ. ანა რა და გეშინია მოვლენო. თუ ვინმეს მანქანაში ზიხარ გოგოსთან ერთად, უკანა სავარძელზე, წინ უსათუოდ ვიღაც სხვა გოგო უნდა იჯდეს, რომელიც საშინლად დაინტერესებულია რა ხდებაო. თვალები სულ უკან გამოურბის. ერთი სიტყვით არ იქნება რამე არ გამოტყურეს. ერთი ორჯერ თითქმის გათავებული იყო საქმე, განსაკუთრებით ერთი შემთხვევა მაგონდება, მაგრამ რაღაც მოხდა, აღარ მახსოვს რა. უფრო ხშირად საქმე საქმეზე რომივა არ შეიძლება გოგომ არ იყვიროს. რა თქმა უნდა, თუ კახპა არ არის, მოყვება წოწონს, ნუ იზამ, თავი დამანებეო და მთელი უბედურება ის არის, რომ მეც თავს ვანებებ. სხვა ბიჭები არც ანებებენ და არც არაფერი. რა ვქნა, მე არ შემიძლია, ვერც გაუგებ. მართლა გულით გეუბნება თუ შიშით მოსდის? ანდა იქნები იმიტომ გეუბნება, თავი გამანებეო, რომ რამე თუ მოხდება შენ დაგბრალდეს. ერთი სიტყვით თავს ვანებებ, მებრალებიან და რა ვქნა. ისეთი ბენტერები არიან გოგოები, ერთი თუ აკოცეს, სულ ელეთ მელეთი მოსდით. აბანახეთ, კარგად რომ აღეგზნება გოგო, ჭკუის ნატამალიც აღარა აქვს. რა ვქნა, მეტყვიან თუ არა გაჩერდიო, მეც ვჩერდები. მერე ვნანობ შინ რომ ვაცილებ. ნეტა არ დამეჯერებინა მეთქი, მაგრამ მაინც ყოველთვის ვუჯერებ. ახლა კი პერანგს ვიცვლიდი და თან ფიქრობდი, როგორც იქნა ვეღირსე. ეს ხომ მეძავია, ცოტა შევეჩვევი, ვისწავლი და მერე ცოლი თუ შევირთე, გამომადგება მე. რა გგონიათ, ამაზეც ვწუხარ, ზოგჯერ რომ დავფიქრდები. რაღაც წიგნს ვკითხულობდი ჰუტონში. ერთი გამოქეკილ გამოწკეპილი და გარყვნილი ვაჟბატონის ამბავია. მუსიე ბლანშარი ჰქვია. ახლაც მახსოვს. ბინძური წიგნი იყო, მაგრამ იმ ბლანშარს არ აუშავდა რა. დიდი კოშკი ჰქონდა რივიერაზე, ევროპაში და მოცლილობის დროს ქალების ცემის მეც არაფერს აკეთებდა.
საერთოდ დიდი დარდიმანდი ვინმე იყო და ყველაფერი, მაგრამ ქალებს უმოწყალოდ სცემდა. ერთგან ამბობს, დედაკაცის ხეული ვიოლინოს ახკავს და დიდებული მუსიკოსი უნდა იყო, რომ კარგად დაუკრავ. საშინლად ბინძური წიგნი იყო. განა არ ვიცი, მაგრამ ეს ვიოლინო ვერ იქნა და ვერ ამოვიგდე თავიდან. იმიტომაც მინდოდა, ცოტათი მაინც გავკვეულიყავი საქმეში, მანამ ცოლს შევირთავდი. ოი ბიჭო, კოლფილდი და მისი ჯადოსნური ვიოლინო. სისაძაგლე რომაა, კი ვხედავ, მაგრამ არც თუ ისე დიდი სისაძაგლე. ასეა თუ ისე, ცოტა გამოცდილება მაინც უნდა გქონდეს. თორემ მართალი თუ გინდათ, როცა გოგოსთან ვარ ხეირიანად, არც კი ვიცი რა უნდა ვქნა. იმ გოგოს მაგალითად მე რომ გეუბნებოდი, ცოტა გადამაკლდამეთ კი, მთელი საათი ვეჯაჯგურე, მანამ ოხერ ლიფს მოხსნიდი. ხოლო როცა მოხსენი, ლამის თვალებში შემაფურთხა. ერთი სიტყვით, ოთახში ვწრიალებდი და ველოდი, როდის გამოჩნდებოდა ის მეწავი ქალი. იმედი მქონდა, რომ ლამაზი იქნებოდა, თუმცა სულ ერთი არ იყო, ოღონდ კი მალე გათავებულიყო ყველაფერი. როგორც იქნა, კარზე ვიღაცამ დააგაკუნა. გასაღებად რომ გავემართე გზაში, ჩემოდანი გაჩხერულიყო, წამოვედე და მუხლი კინაღამ გავიდეხე. მაინც და მაინც ასეთ დროს უნდა წამოვედო ხოლმე, ჩემოდანი იქნება თუ რაც იქნება. კარი რომ გავაღე, ის გოგო იქვე იდგა. პოლოს მოთამაშის ფორმა ეცვა, ქუდი ეხურა, ქერა იყო, მაგრამ ეტყობოდა თმას იღებავდა. სულაც არ ყოფილა ბებრუხანა. გამარჯობა, მოთხარი მე. ოი ბიჭო, რა თავაზიანად გამომივიდა. თქვენი სახართ, მორისმა რომ მითხრა. კითხა მან, ცოტა უჟმური ჩანდა. მელიპტე? ჰო, დიახი, ისა ვარ, შემობრძანდით. რაც დრო გადიოდა, უფრო და უფრო მშვიდდებოდი. შემოვიდა, ხელადვე იშლიპა პალტო და ლოგინზე მიაგდო. წვანე კაბა ეცვა, მერე მაგიდას გვერდულად მიუჯდა, ფეხი ფეხზე გადაიდო და ფეხის რწევას მოხვა. აღმა და აღმა, აღმა და აღმა. ძალიან ნერვიულობდა, სულაც არ კავდა მეძავს, ალბათ იმიტომ, რომ ძალიან ახალგაზრდა იყო. ასე ჩემი ხნისა, მეც გვერდით მიმუჯაკი და სიგარეტი შევთავაზე. არ ვეწევი, მითხრა მან, მიკნავებული ხმა ჰქონდა. ძლივს ისმოდა, მადლობას არც კი ამბობდა, როცა რამეს შესთავაზებდი. ამდენი არ იცოდა. ნება მომეცით, ჩემი თავი გაგაცნოთ. მე ჯიმსტილი გახლავართ. საათი არა გაქვთ? კითხა მან, ძალიან არ ენაღვლებოდა ჩემი ვინაობა. ისე რამდენი წლისა ხართ? მე მეკითხებით? 22-ის. არაფერიც. საოცარია. პატარა გოგოსავით მითხრა. წესით ნამდვილ კახპასავით უნდა ეთქვა. როგორ არა? დიახ. ან რას მიხარავ, ამან კი არაფერიცო მითხრა. თქვენ რამდენი წლის ახართ, ვკითხე. იმდენის, რომ კაცი ადვილად ვერ გამაცურებს, მითხრა მან. ენა მოსწრებულიც რომ გამოდგა? საათი არა გაქვთ? მეორედ მკითხა, წამოდგა და კაბა გაიხადა. ერთბაშა დავირია, იმიტომ რომ ღოლოდნელად წამოხტა და გაიხადა. ქალი რომ წამოხტება შენ თვალწინ და კაბას გაიხდის, ცოტათი მაინც უნდა აღეგზნო. სულაც არ აღგზნებულ ვარ. ისე ავირია და კიდე უფრო ჩამწყდა გული. საათი არა გაქვთ? არა, არა მაქვს. იბახალე ერთბაშად. ოი ბიჭო, როგორ წამიხდა საქციელი? რა გქვიათ? კითხე ბოლოს. ვარდისფერი ლიფის ამარა იყო. საშინლად დავიპენი ღმერთმანი. სანი მქვია მითხრა მან. მოდი რაღაც უცდი. ჯერ ცოტა არ გველაპარაკა, მიმართე მე. ვიცი რომ ბალღობა იყო ამისი თქმა. მაგრამ აკი გითხარით, საშინლად დავიბენი მეთქი. ძალიან გეჩქარებათ? ისე შემომხედა, თითქოს გიჟი ვყოფილიყავი. რა ჯანდაბაზე უნდა ვილაპარაკოთ? რა ვიცი, ისე ვიყბედოთ. ლაპარაკით ცოტა თავში ვიქცევთ, მეთქი ვიფიქრე. ისევ მაგიდას მიუჯდა, თუმცა ეტყობოდა არც ისე დიდი ხალისით. კვლავ ფეხის რწევას მოხვა. ოი ბიჭო, რა ნერვიული გოგო იყო. სიგარეც არ მოსწევთ? დამავიწყდა რომ არ ეწეოდა. არ ვეწევი. მოიხედე თუ რამე სათქმელი გაქვს, ბარემ მითხარი. სათქმელი ვერაფერი მოვიგონე. ერთი პირობა ვიფიქრე, მოდი ვკითხავ, გახბობა როგორ დაიწყე მეთქი, მაგრამ მომერიდა. სულ ერთია, მაინც არ მიპასუხებდა. ნიუ-იორკელი არ უნდა იყოთ ხო? კითხე ბოლოს, სხვა ვერაფერი მოვახერხე. ჰოლივუდიდან ვარ, მიპასუხა მან. მერე წამოდგა და ლოგინთან მივიდა. საცა კაბა დააგდო. დასაკიდი არა გაქვს? ასე დამეჯმუჭნება. ახლა ხან გავაწმენდინე. როგორ არა, ხელადვე ვუპასუხე. გამიხარდა საქმე რომ გამიჩნდა. კაბა კარადასთან მივიტანე და დავკიდე. უცნაურია, რაღაცნაირად ნაღველი შემომაწვა, როცა ვკიდებდი. წარმოვიდგინე, როგორ შევიდა მაღაზიაში ამ კაბის საყიდლად. ისე რომ ეჭვიც არავის აღძვრია. მეძავიაო. ნოქარმა ალბათ გაიფიქრა ჩვეულებრივი გოგუაო, ვერ გეტყვით რატომ, მაგრამ ნაღველი შემომაწვა. მერე ისევ დავჯექი და საუბრის გაგრძელება ვცადე. ვერაფერი შვილი მოსაუბრე გამოდგა. ყოველდღე მუშაობთ? კითხე და მაშინვე მივხვდი რომ ძალიან უხერხულად გამომივიდა. ჰო, ახლა უკვე ოთახში ბოლთა სცემდა, მაგიდიდან მენიუ აიღო და გადაიკითხა. დღისით რას აკეთებთ? ხრები აიჩეჭა, ცარიელი ძვალი და ტყავი იყო. ძინავს, კინოში დავდივარ. მენიუ დადო და მე შემომხედა. თუ მოდიხარ, ბარემ მოდი. ამდენი დრო იცით რა მეუთხარი, ამაღამ რაღაც უქეიფოდა ვარ. იმდენი საქმე გამომიჩნდა. ღმერთს გეფიცებით, ფულსაც გადაგიხდით და ყველაფერი, ოღონდ გული ხომ არ დაგწყდებათ, არაფერი რომ არ გავაკეთოთ. ძალიან მიწყენთ? უბედურება ის იყო, რომ აღარ მომინდა.
მართალით უგნებავთ აღხსნებით სულაც არ აღხსნებულვარ. გული კი უფრო მომეწურა. ამ გოგომ თლად გამიფუჭა გუნება. მისი მწვანე კაბაც აგერ კარადაში მეკიდა. ეგეც რომ არ იყოს ვერ წარმომედგინა როგორ უნდა გამეკეთებინა ამნაირი საქმე გოგოსთან, რომელიც მთელი დღე რაღაც ბითურულ კინოში გდია. არ შემიძლია და რა ვქნა. მომიახლოვდა და სახეში გაგურვებით ჩამაშტერდა, თითქოს არ შეერაო. რა მოგივიდა? კითხა მან. არაფერიც არ მომსვლია. ოი ბიჭო, როგორ მომეშალა ნერვები. ახლა ხან ძიმე ოპერაცია გადავიტანე. ჰო, რისი ოპერაცია? ღმერთო, რას ეძახიან? ჰო, კლავიკორდი ამომკვეთეს. რაო? საჯენდობაშია ეს. კლავიკორდი? როგორ გითხრა, ტვინის არხთან არის. ის კი არადა შიგ ტვინის არხში. მართლა? თქვა მან, ცუდი საქმე მოქსვლია. მოვიდა და შიგ კალთაში არ ჩამიჯდა? კოხტა ბიჭი ხარ. საშინლად გამანერვიულა ამ გოგო. ერთი რომ დავიქოქე, სულ ტყუილებს ვაფქვევდი. ვერ იქნა და ვერ გამომჯობინდი. თქვი მე. კინოში ერთი მსახიობია, იმას გავხარ, შენც გეცოდინება. ღმერთო გამახსენე, შენც იცი ვისე ვსაუბრობ. რა გვარია? არ ვიცი, მიმუგე მე. ზის არხეინად და აღარ ჩამოდის ჩემი მუხლებიდან. უსათუოდ გეცოდინება. მელვინ დუგლასთან თამაშობდა რომელიღაც კინოში. მელვინ დუგლასი უმცროსი ძმა იყო. აი ნავიდან რომ გადავარდება, ხომ გახსოვს? არა, არ მახსოვს. 1000 ერთხელ თუ შევალ კინოში. ლაზღანდარობას მოხვა. ისეთ ლანქადი ქცეოდა, ახარ გაჩერდებით? მიმართე მე. აგი გითხარით უგუნებოდ ვარ მეთქი, ჯერ ნაოპერაციებიც არ მომშუშებია. მეჭდა კალთაში არხეინად, ჩამოსვლას არც კი ფიქრობდა. მერე უცებ უშნოდ შემომიმფხვირა. მოიხედე? მითხრა მან. მე უკვე მეძინა და იმ დამთხოვულმა მორისმა გამაღვიძა. შენ თუ გგონია რომ აგი გეუბნებით ფულს მოგცემთ მეთქი, ახლა ვე მოგცემთ. ფული ჩეჩკი ვითამაქვს. ეს არის მძიმე ოპერაციის შემდეგ ჯერ კიდევ ვერ გამომჯობინდი და რაღაც ეუბნებოდი იმ დამთხოვულ მორის გოგომინდაო თუ კი ის ოხერი კლავიკორდია ამოგაჭრეს. რა ენა გეკავებოდა? მე მეგონა უკვე კარგად ვარ მეთქი, მაგრამ მოვტყუდი. წუხარ რომ ასე გამომივიდა. ნამდვილად. თქვენ ერთი წუთით წამოდექით, საფულეს ამოვიღებ. გაცეცხლებული იყო, მაგრამ მაინც წამოდგა ჩემი მუხლებიდან. მე კარადასთან მივედი, საფულე მოუწებნე, 5 დოლარიანი ამოვიღე და გავუწოდე. მადლობა, ვუთხარი მე. დიდი მადლობა. ეს ხომ 5-10 ღირს. ზედო ეტყობოდა გაცულება დამიპირა. წინასწარებში შობდი ამისთან რამე მოხდება მეთქი. ნამდვილად. მორისმა 5 მითხრა. მე ვეუბნები, მთელი ღამე 15. ერთი თალია კი 5-იო. 10 ღირს. იმან 5 მითხრა. დიდ ბოდიშს კი ვიხდი, მაგრამ რა ვქნა, მეც ვერ მოგცემთ. წეღანდელი ვითაიჩე ჩამხრები და ცივად მითხრა. იქნებ კაბაც ჩამომიღოთ, თუ ძალიან არ შეწუხდებით. მოჩვენებას გავდა. ხო ისეთი მიკნავებული ხმა ჰქონდა, მაინც შიში ჟრუანტელი მივლიდა ტანში იმის შემხედვარეს. ბებერი როსკიპიც რომ ყოფილიყო სულ წათხიბნილ შეღებილი, ისიც კი არ გამოჩნდებოდა ამისთანა საშინელი. გამოუღე კაბა, ჩაიცვა, გაისწორა, მერე ლოგინზე მიგდებული პალტო აიღო. ნახვამდის ბედოლათო, მითხრა მან. ნახვამდის, მეც გავეპასუხე. არც მადლობა მითქვამს და არც არაფერი. კიდევ კარგი არ ვუთხარი.